გამარჯობა, საღამოში დომისა. დღეს პარასკევს 8 საათზე ვიკრიბებით ამ სტუდიაში. ეს არის გადაცემა პირველები და ჩვენ მისი წამყვანები დიანა ტრაპაიძე, ნინო შიშილაშვილი და ვახო სანაია. რასურც მაყურებელს დღეს საუბრობთ იმაზე, რას ელით თქვენ ჩვენგან და რას იღებთ ეკრანიდან. საუბრობთ ტელემენიუზე. შეკითხვაზე საიდან იგებთ ახალ ამბებს 70%-ზე მეტი პასუხობს რომ ტელევიზიიდან. ასეთია ყველა საჯარო კვლევის შედეგი, სადაც კითხვარია მედიაზე. ტელევიზიის შემდეგ არის ინტერნეტი და მხოლოდ ამის შემდეგ პირადი კომუნიკაცია მეზობლებთან ან ოჯახის წევრებთან. მოკლედ, საუბრობ ტელევიზიაზე როგორც ყველაზე მოთხოვნად საინფორმაციო საშუალებაზე. პასუხობს თუ არა ტელემედია მაყურებლის მოთხოვნას. ვინ იცის რასურს მაყურებელს? ვინ ადგენს მედია დღის წესრიგს? პოლიტიკოსები, სოციალური ქსელი, ჟურნალისტები ტების საზოგადოება რა აკლია მაყურებელს ეკრანზე? რესპექტაბელური ჟურნალისტიკა და ყვითელი მედია გვერდიგვერდ თუ ერთმანეთის ხარშზე? რას ნიშნავს რესპექტაბელური და არის თუ არა კომპეტენცია ყურებადობის გარანტი? სად გადის ხვარი კომერციულ და პრესტიჟის გადაცემებს შორის? რითი უნდა მივიპყროთ მაყურებლის ყურადღება? უნდა გავართოთ, აღზარდოთ, ინფორმაცია მივაწოდოთ თუ ყველაფერი ერთად? ქართულ ტელემედიას კრიტიკოსები არ აკლია არც მაყურებლებისგან, არც მედიაწრეებიდან, თუმცა ის ტელევიზიები, რომლებიც დღეს ბაზარზე დომინირებენ და ამინც ქმნიან, როგორც წესი, კრიტიკულ შენიშვნებს დიდათ არ ითვალისწინებენ და დღის წესრიგს მაინც საკუთარი ხედვების მიხედვით ქმნიან. პულტით თქვენ დღეს 60-მდე ქართული არქის ჩარბენა შეგიძლიათ, მონიშნულიც ალბათ გაქვთ, რომელს უნდა გადაახტეთ და სად რომელ საათზე შეჩერდეთ. საინტერესო რა არის თქვენი პრინციპი, როცა გაჩერებას აკეთებთ და რა გონიათ ამ პრინციპის გასაღები თვითონ სხვადასხვა დროის ტელეპროდუქტის შემქმნელებს? სტუმრების ნაწილზე გადავიდეთ, ბოლოდან დავიწყოთ. დღეს ამ სტუდიაში შევხვდებით გია გაჩეჩილაძეს, ერთ-ერთი ყველაზე ორიგინალური და სკანდალური ტელეპროექტის ავტორს, ხანგრძლივი პაუზის შემდეგ უცნობის პირდაპირ ეთერი გადაცემის ბოლო ნაწილში. მანამდე კი დავიწყებთ საუბარ სტუდიაში ჩვენ სტუმრებთან: ზაზა შენგელია, გია ჭანტურია, ნინო ზურიაშვილი, თამარ ჩერგოლეიშვილი, სოფო ნარჩემაშვილი, ირაკლი საღინაძე, ნიკა ქავთარაძე, გიორგი ჯანელიძე, ნინო ზაუტაშვილი. მოკლედ, ადამიანები, რომლებიც ქმნიდნენ და ქმნიან ტელეპროდუქტს. რასურს მაყურებელს? რას უყურებთ ყოველდღე? რას ვთავაზობთ ჩვენ? ქართული ტელეარხები მუდმივად კრიტიკის ობიექტი და ქვეყანაში მაინც ყველაზე გავლენიანი მედია. ჩვენ გვაქვს უფლება კონდეს ჩვენი რეაქცია. ეს მუსტავიორია. ჩვენ უყურებთ არჩევანს. ჩვენ უყურებთ ტელეკომპანია იბერიას თავად პოლიტიკურ ток-შოუს. ჩვენ უყურებთ აქტუალურ თემას. აქტუალური თემით გავართ ერთმანეთის პირისპირ. რეიტინგების ომი ასახავს თუ არა ტელევიზია რეალობას და შეესაბამება თუ არა საზოგადოების მოთხოვნებს. ნიჭერის თასი გასწილად აღწერე. სვარაგუსი გია ჯაჯანიძესთან ერთად დაიწყო. მოდი დაუპატიჟოთ პირველი სტუმარი. მე ოცე სატელევიზიო სეზონში. რა დაკვეთა მოდის მაყურებლისგან და ვინ ადგენს ტელემენიუს? ადამიანები, რომლებიც წლების განმავლობაში საქართველოში ქართულ არხებს ქმნიდნენ და ქმნიან. და გადაცემის ბოლოს, მომღერალი, მსახიობი და სკანდალური ტელეპროექტის ავტორი, ინტერვიუ გია გაჩეჩილაძესთან, უცნობი ტელეკომპანია პირველზე. დღეს საღამოს 8-ზე პირველებში ვსაუბრობ ჩვენზე და თქვენზე. მოკლედ, ჩვენ ეთერში ვართ, ჩვენი სტუმრები უკვე არიან სტუდიაში. დიდი მადლობა მათ მობრძანებისთვის. ჩამონათვალს ახლა ვახო, წარმოგიდგენთ სტუმრებისას. კი ბატონო, კიდევ ერთხელ წარმოგიდგენთ ჩვენ სტუმრებს, რომლებიც ჩვენს აუდიტორიაში უკვე არიან: ირაკლი საღინაძე, ნინო ზურიაშვილი.